ცხეთის ქუჩებში შეეძნობისას შემთხვევით დავაწყეთ ასეთ საინტერესო ფაქტს, რომელიც თუმე ხშირად ხდება მწერლების, მხატვრების და ბევრი ხელოვანი ადამიანის შეკრების ადგილი. Идея საერთოდ არ ვიცი, წლებია მქონდა უბრალოდ მინდოდა ესეთი რაღაც, მარტო მე არა, თელჩემ სამეგობროს უნდოდა. უბრალოდ არ იყო იმის საშუალება, რომ რაღაცა რეალიზებო, გაგოკეთებინა ჩვენი იდეის. Და ცხეთობას გავხსენით ფაქტიურად, უცებ ერთ ღამეში აღმოვაჩინეთ, რომ არის აი ესეთი ადგილი, შეიძლება რომ რაღაც გავაკეთოთ და ერთ ღამეში უბრალოდ ავიღე ეს ფართი. არ ვიცოდი რა უნდა გამაკეთებ. დილას მეკითხება ჩემ მოგლო, რისთვის აიღე და არტ კაფეს გავაკეთებ მეთქი და ესე გავაკეთე ჩემი და ჩემი მეგობრების ხელით. ტასოს მეძახდნენ სტუდენტობიდან ჩემი მეგობრები და იდეა როცა წამოვიდა ამ კაფეს გაკეთების და ვთქვი რომ და გავაკეთე სახელი რა შეიძლება და ნუ აი ბევრი ვიფიქრე, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი მინდოდა და მე მითხრა ჩემო მეგობარმა რომ თელი ცხოვრება ტასოს გეძახით და მოდი ტასოს არტ კაფე გავაკეთოთ. ესე ხელოვანები ძალიან ბევრი გსტუმრობს, გოგი ჭიჭინაძე გსტუმრობს თამა ხშირად. რაღაც უყვართ ოდრო გარემო. კი, ძალიან განსხვავებული გარემოა და არ უკვირთო, მე რომ შემოძიან ხშირად. უკვირთ. უცხოელებს უკვირთ განსაკუთრებით. აი, საერთოდ ვერ ხვდებიან რომ კაფეა. შემოდიან რაღაც ვაიმე რალამაზია სურათებს უღებენ, ხო შეიძლება რომ დაუჭდეთ და გადავიღოთ და აი შოკში ვარდებიან რომ მე აღმოაჩენენ რომ შეიძლება ყავაც დალიან და დახრთოვანებულები არიან. პერსონალური გამოფენით გავხსენით, ავთანდილ წულაძე იყო ესეთი ნიჭიერი მხატვარი. ამ პერსონალური გამოფენის დროს ერთ-ერთი ნამუშევარი ყველაზე ძალიან რომელიც მომწონს ამ ბატონი ავთანდილი ეს ნამუშევარია. შვილმა გვაჩუქა და ჩემთვის განსაკუთრებული, იმიტომ რომ ძალიან კარგი აურა აქვს. გამოფენის მხრივ ნებისმიერ შეუძლია მოვიდეს შემოგთავაზო და გამოფენას დავიაცი. კი, ოღონდ ნუ აი ჩვეულებრივად მოლაპარაკებების მომენტია. რამდენიმეს ქონდა სურვილი, უბრალოდ ფართის მომენტი არის და დიდი ნამუშევრები აღსაქმნელად ძალიან ძნელია. და რაღაც საშუალო ზომის ნამუშევრები შეგვიძლია გავაკეთოთ ხოლმე და არის ესეთი შემთხვევები. ანუ შეზღუდვა არ არის აკადემიანების. რა რაღაცა განსაკუთრებული რო იყოს. მოდიან და ისვენებენ როგორც უნდა. იმდენად დადებითი აურითი ვსება, რომ რაღაცა სასწაულია. შთაბეჭდილებების წიგნი გვაქვს და ყოველ დღე რომ წავიკითხო, ზუსტად ის ემოცია მაქვს, როგორც პირველად ვკითხულობ ხოლმე. რა იმდენი ადამიანის შთაბეჭდილება, ხო არ შეიძლება რომ ყალბი იყოს. ყველა ნივთს თავისი დანიშნულება აქვს ავტორებით. ანუ აი ეს ყველაფერი შემოგონებული არ არის. ყველას ვისაც რა უყვარდა, მოდი ეს ქოლგა, ის ქოლგა, ეს ქოლგა, მაგრამ ყველაზე საინტერესო რა მომენტია, იცით? აი საათის ისტორია ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ ერთადერთი მომენტია, რასაც არავითარი დანიშნულება არ ქონდა გარდა იმისა, რომ გვინდოდა ძველებური საათი და ესე მოვიტანეთ და უკიდეთ კედელზე და ერთ-ერთ სტუმრიანობის დროს, ესეთი ხშირი სტუმრიანობის დროს კაცი უცებ მეკითხება. რა მოხდა ამ დროს? ვაიმე, რა დროს ვობლები? რა მოხდა? აი 6 საკლია 5 წუთი, რა მოხდა ამ დროს? ისე დავებენ რაღაცა, ჯერ რაღაც დაძაბული ვიყავი, ბევრი უცხოელი იყო, სხვადასხვა ენაზე ლაპარაკობენ და ვაიმე, არაფერი არ მოხდა მეთქი, რა ვიცი. პროპორციაში ვერ ჩაჯდა მეთქი, ვაბრო. რას ქვია პროპორციაში ვერ ჩაჯდა? ასეთ დროს, როცა საათი არის გაჩერებული, რაღაცა ხდება. არ ვიცი, ახლა ამ კაცმა ისე დამამახსოვრა თავი ამით, რომ თუ რამე მოხდა ამ დროს, ალბათ ამ კაცის კითხვა მოხდა და მე მეგობრებო, ვთქვით რომ ყველა ნივთს თავისი დანიშნულება აქვს და ყველა ნივთი საქართველოს თითქმის რა ვიცი, რამდენიმე რაიონიდან არის ჩამოტანილი და ეს ამ საათის ისტორია რაღაცნაირად მოვიგონოთო, მაგრამ უკვე მოგონებულია, იმიტომ რომ აი ეს კაცი გვახსენდება ამ დროს რა მოხდა. არტ კაფეა, ხო? რატომ არის ბილიარდის დეკორატიული მაგიდა? იმიტომ რომ ჩემ მეგობარს უნდა და რა რაღაცა ვიღაცას შემოვა სპორტის მოყვარულა და ეს პროჟექტორიც იმიტომ არის ჩამოკიდებული და იქ დაჯდება. თუმცა ერთადერთი იაპონელი მახსოვს შემოვიდა და დაჯდა იქ. ვერსად ვერ შეხვდებით, ესეც კახა მაღრაძის მოფიქრება. რატომღაც რომ მოდიან როიალი გონიათ ხოლმე და ვინც მუსიკასთან ახლოს არის კერა და ჩახუტებულია ყოველთვის გიждებიან რომ
ვაიმე პიანინო რატო გადაჭერეთ მოქმედი იყო საქართველოს, მაგრამ ესეთი ორიგინალურია და თითქმის ყველას მოწონს, აღფრთოვანებას იწვევს. ვებდივი ნახვამდის გელოდებით ფინჯანყავაზე.